ძალიან ძიმე პირობებში გვიწევს ახლა საუბარი, სრულიად მოულოდნელად კვლავ დაიძაბა ვითარება, ვიდრე ჩვენი ინტერვიუს დაწყებას ველოდით. ნაციონალურ მოძრაობას კასპის შემთხვევის მსგავსად ახლა საქართველოს ერთ-ერთ რეგიონში, ასევე საგარეჯოში ქვების აგურების სროლით დახვდნენ. ეს იყო დახურული შეხვედრა, თქვენ კადრებს ხედავთ ახლა პირდაპირ ეთერში. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები პენსიონერებს აცნობდნენ საკუთარ ხედვას საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებით და სხვა შემთხვევებში იყო ასეთი სურათი, რომ ქართული ოცნების აქტივისტების საჯარო მოხელეები იმყოფებოდნენ სწორედ ამ შეკრების ადგილზე, სწორედ ისინი იყვნენ ამ ძალადობის ავტორები, ისინი მონაწილეობდნენ ამ პროვოკაციაში. ახლაც სავარაუდოდ იგივე დადასტურდება საგარეჯოს შემთხვევაშიც. მანამდე ჩვენ გვახსოვს, რომ ქართული ოცნების მიერ ორგანიზებული არაერთი თავდასხმის ფაქტი იხილა საზოგადოებამ, მათ შორის ჩვენს ერთ-ერთ დამფუძნებელ მიშამ შვილდაძეზე. უკვე უტყუარი მტკიცებულებები არსებობს, რომ ეს იყო ორგანიზებული დანაშაული. გამოიკვეთა ერთ-ერთი პირი, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის წარმომადგენელი, რომელიც უშუალოდ მშვილდაძეზე თავდასხმის პროცესში ფიგურირებს. მოკლედ გამოძიება, ნახოთ რას იტყვის. თქვენი პოზიცია როგორია აი ამ კადრების ხილვის შემდეგ, თქვენი დასკვნები, აღქმები საქართველოში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით? The only thing I am getting from those leaders is exactly the same what we are discussing here in European Parliament. როგორც ევროპარლამენტში, ასევე რაც გაჟღერდა ევროპული კომისიის მიერ 12 პუნქტიანი გეგმის ფარგლებში. სწორედ იმ საკითხებზე, რაც ეხებოდა პოლარიზაციას პოლიტიკურ სისტემაში, სიძულვილის ენას, განსაკუთრებით მართველი პარტიის მხრიდან, რომელიც პასუხისმგებელია ამჟამინდელ სიტუაციაზე ქვეყანაში. და ეს არის შედეგი ამგვარი ვითარებისა. ეს არ არის, რა თქმა უნდა, კარგი. ეს ეწინააღმდეგება საქართველოს ინტერესებს, როცა საქმე ეხება ოპოზიციურ პარტიებზე თავდასხმას, მხოლოდ და მხოლოდ რუსეთში ან ბელორუსიაში ვხედავთ დიქტატურის ქვეშ ამგვარ ქცევას. ქალბატონო რასა, ჩვენ ამ ფაქტებზე კრიტიკის საპასუხოდ ქართული ოცნება მუდამ გვეუბნება, რომ ეს არის ეგრეთ წოდებული გაბრაზებული ხალხის რეაქცია. თუმცა სხვა მსგავსი შემთხვევების დროს, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, დადასტურდა ჩვენ, ასე ვთქვათ, მაყურებელს წარუდგინეთ კონკრეტული მტკიცებულებები, რომ ამ ძალადობაში ჩართული იყვნენ ქართული ოცნების წარმომადგენლები, საჯარო მოხელეები. მათ ზოგიერთი მათგანი ამას ადასტურებდა კიდეც იქ დაპირისპირების დროს ჩვენი ჟურნალისტის მიერ ჩაწერილ ინტერვიუებში. ისინი ამბობდნენ, რომ აი საჯარო სამსახურში არიან დასაქმებულები, მაგრამ შესვენება ჰქონდათ სამსახურში, ან შვებულებაში იყვნენ და რატომღაც მოიცალეს იმისთვის, რომ ოპოზიციის მიერ დაგეგმილი საპენსიო რეფორმის შესახებ პრეზენტაცია ჩაეშალათ. თავად ის ფაქტი, რომ ქართული ოცნების საჯარო მოხელეები მონაწილეობენ ამ აგრესიაში, ქვების აგურების სროლაში, რას გეუბნებათ თქვენ, როგორ ჩანს ეს ყველაფერი ევროპიდან, სადაც შემწყნარებლობა, ასე ვთქვათ, კრიტიკა, როგორც წესი, ასეთ პასუხს არ იმსახურებს? ეს არ არის დემოკრატია, რისკენაც ჩვენ გაცხადებულად მივისწრაფით. მე უკვე გავაჟღერე ჩემი აზრი. ბევრი არაფრის დამატება შემიძლია გარდა იმისა, რომ ეს სიტუაცია არის ერთგვარი დაავადება ქვეყნისათვის. სიძულვილი, განსაკუთრებით მართველი პარტია არის ამ ყველაფერზე პასუხისმგებელი, რომ შეამცირდეს ტემპერატურა და დაარეგულიროს სიძულვილი და პოლარიზაციის დონე ქვეყანაში. ჩვენ მუდმივად ვადევნებთ თვალს ქართული მოცნების ლიდერები, მაგალითად კობახიძე, რას აცხადებს ევროკავშირის წარმომადგენლების შესახებ, ელჩების შესახებ, პარლამენტის წევრების შესახებ, ევროპულ პარლამენტის წევრების შესახებ და ასევე სხვა ადამიანებზეც.
implementation რომლებიც მოითხოვენ criterias they need to implement თარმეთ გემების განხორციელება საქართველოსგან იმისათვის რომ საქართველო მიიღოს კანდიდატის სტატუსი ევროკავშირის წევრობისა. შესაბამისად ყველა ის კადრი რასაც ახლა მე ვხედავ თქვენს ტელეარხზე ეწინააღმდეგება საქართველოს მისწრაფებას იქცეს ევროკავშირის წევრად და რა თქმა უნდა დაველოდებით ჩვენს ოფიციალურ წარმომადგენლებს რომ გააკეთონ თავიანთი შეფასება იმიტომ რომ ეს არის უახლესი მოვლენები ფაქტიურად და ასევე დამოუკიდებელი სასამართლო სისტემაც არის მნიშვნელოვანი სფერო ამ შემთხვევაში, რომელიც ეხება ასევე 12 პუნქტიანი გეგმის განხორციელებას. და ამგვარი თავდასხმები, ამგვარი მოვლენები შეფასდება შესაბამისად. იმის მიხედვით, თუ როგორ იქნება გამოძიებული ესეც პრობლემის ნაწილია და როგორ დაიშჯება ეს ადამიანი და ეს ადამიანები, რომლებიც თავს ესხმიან და ჩართულნი არიან აღნიშნულ ძალადობაში.